ნატო-ს გენერალური მდივანი აცხადებს, რომ რუსეთის არასათანადოდ შეფასებამ შესაძლოა ჩრდილოეთ რეგიონის უსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანი შედეგები გამოიწვიოს. აღნიშნულთან დაკავშირებით იენს სტოლტენბერგმა შვედეთში უსაფრთხოების კონფერენციაზე ისაუბრა. მისი თქმით, უკრაინის ომით ევროპაში უსაფრთხოების მდგომარეობა სამუდამოდ შეიცვალა. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ხელმძღვანელის განცხადებით, უკრაინულმა ჯარებმა რუსეთს უკრაინაში დიდი ზარალი მიაყენეს, მაგრამ რუსებმა კიდევ ერთხელ აჩვენეს ყველანაირი რისკებზე წასვლის მზადყოფნა. შეუძლებელია იმის თქმა, როდის და როგორ დასრულდება ომი უკრაინაში, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ომების უმეტესობა მოლაპარაკების მაგიდასთან მთავრდება. დიდი ალბათობით ესეც. რისი მიღწევა შეუძლიათ უკრაინელებს მოლაპარაკების მაგიდასთან დამოკიდებულია მათ სიძლიერეზე ბრძოლის ველზე. ასე რომ, თუ ჩვენ გვინდა მშვიდობიანი მოლაპარაკების გზით გადაწყვეტა, რომელშიც უკრაინა გადარჩება როგორც დამოუკიდებელი დემოკრატიული ქვეყანა ევროპაში, ამის მისაღწევად ყველაზე სწრაფი გზაა უკრაინის მხარდაჭერა. იარაღი ნამდვილად არის გზა მშვიდობისკენ. მოსკოვის რეჟიმს სხვა ევროპა სურს. მას სურს მეზობელი ქვეყნების კონტროლი და დემოკრატიასა და თავისუფლებას საფრთხედ ხედავს. ეს რუსეთს დასავლეთთან მუდმივი დაპირისპირების მდგომარეობაში აყენებს. ამიტომ ეს ომი რომც დასრულდეს, რუსეთთან ურთიერთობაში პრობლემები შენარჩუნდება.